Ვეფხის ტყაოსანი ლიტერატურულ მხატვრული კომპოზიციის პრემიერა დღეს ბესეუს აქტო დარბაზში შედგა. საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა უკვდავი პოემის რამდენიმე ეპიზოდი თეატრალური მოქმედებით გააცოცხლეს. სპექტაკლს აქციის სახე აქვს. მისი პრემიერა 10 ოქტომბერს ყაზბეგში გაიმართა და 24 ნოემბერს თელავში დასრულდება. პროექტი, რომელიც შოთა რუსთაველის გარდაცვალებიდან 850 წლის იუბილეს ეძღვნება, საქართველოს საპატრიარქოსა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ერთობლივი ნამუშევარია. თვალთა მისგან უნათლოთ აენაკნა მსახლად ჩენა. აჰა, გული გამიჩნურდა, მიხვდომია ველთარფე. ეს არის ვეფხის ტყაოსანი სცენაზე. ჩვენ 14 თავი დავდგით ვეფხის ტყაოსანი, განვახორციელეთ აი ასეთი შესანიშნავი სპექტაკლი სტილიზებული და უკვე მოგზაურობთ 32 დასახლებულ პუნქტში და ქალაქში. ეს გახლავთ 10 ოქტომბერს დაწყებული აქცია, ასე ვთქვათ, მოძრაობა, მოგზაურობა, რომელიც დაიწყო ყაზბეგის რაიონიდან, ყაზბეგში გავმართეთ პრემიერა და დასრულდება თელავში 24 ნოემბერს. 32 სპექტაკლს წარმოადგენთ.